დავცალე, იო, მთელი პატრონები დავცალე და მივაყუდე თოფი იქა. შენ გენაცვალე. ვინ თქვა ხარება და გოგია მოკვდაო? აგერ არ მოდი. მაინც რომელმი მომსგავს ერთი ხარებასა თუ გოგიასა? მეცა მაგი ერთი არ არის. მე ხარება სახელი მგონია და გოგია გვარი. აი, სულ როგორ უნდა მაიმუნობდე შენ არა? სად იყავი, რა დადიხარ? სად ვიყავი და დუბლინზირებზე ვიყავი კაცო, სად ვიყავი და სათევზაოდ ვიყავი აგერ ალაზანზე. გურამ ასი ეზარალა და ქელეხისთვის წავია თევზს დავპირდი და. რასაო ბიჭო საწყალი. თუ როგორ ეგა სწრაფად უნდა. ჩქარა უნდა თქვა. რაო გურამ აკეთებს ქელეხს, გააკეთებს ალბათ ერთ კაციანს. მე ვაჩრიტინო, ბიჭო, ხანდახან რაფერი უაზრო ლაპარაკი იცის. რა ის ერთკაციან ქელეხს გააკეთებს ახლა ბიჭო, გურა. აბა შენი დაჭერილი თევზი ქელეხს კი არა, საკურთხზე არ ეყოფა ხალხსა და. მანამდე აბა რა დაიჭირე მანახე. მაგრამ რა უნდა მარახო, ვედრაც არა გაქვს თანა და ეთი რა გიჭირა ხელის ცალე რა მაინც დაგეჭირა ფიროსმანის მეთევზეები წავიდა ეგ რაღაცა ვედრა. გაჭედი, მეია შენ, მეია, შენ იკითხე სამია, შენ ჯერ იკითხე რა მოხდა, ბიჭო. და მერე დამცირე, გეგე? კაი, ჰა, გეკითხები, რა მოხდა? რა მოხდა და თევზი გადავიჭირე მლობად, მაგრამ რა გინდა, ბიჭო? იხუმა შეჭამა. რაო ბიჭო? რევს იძახი, დილიდან იხსეო ნადირო, ერთი არ ამფრენია და შენ რანაირად ჩაგიჭამა თევზი ერთი. გამეიმესკვა ჩემი დაჭერილი თევზებით და რანაირად აფრინდებოდა, ძამია. სანამ არ მეინელებს. არის საახალწლო ინდოურივით არის ამ ხელა არის გამختარ. შენ სად იყავი, ერთ სად ადიხარ, რა მეინადირე, მითხარი ერთი იხვი ვერ მოკალიგე ვიგე, მაგრამ ჩემ თევზს ჭამდა არ ეცალა და სხვა ვერაფერი. როგორ არა, როგორ არა. წერი მოვკალი, ერთი ოცალი. სუშავები ჩამოვყარე ხიდანა. შენ რა სიცხე ხო არა, ტემპერატურა ხო არა გაშენ. მწყერს რა უნდა ხეზე, მწყერი გაიგონია ხეზე. არა ჯდება ეგა ხეზე. რა? აბა ი რო არა შეჯდა წერი მხესაო. ხო და არაო, არაო. არა, ხო მაშინ რავი რაღაც შავები ჩამოვყარე, რავი რა იყო არ ვიცი რა. შეიძლება სულ არ იყო მწყერი და სხვა რამე იყო, მე რა ვიცი. შავი თუ იყო მაგი? ხო. გეტყვი ახლა მე, შავი თუ იყო ავაზა იქნებოდა. კი, მე მოვკვდე, მომრავდნენ მაგერი და მეტანი. არა, არა, ძმო, არა. ჩვენსა ტყეში ავაზები არ არიან. პუმა. გაჯერდი ბიჭო, გაჯერდი. ან წერი ან პუმა. გაჯერდი ბიჭო, აფერი სტოპ რაც ხას ბიჭო. ჯო, სულ იტყუები შენა და ერთი ტყვილი მე არ ჩამარჩინო, რა მოგივიდა ეხლა ვითომ რა. გაჯერდი. ცოდნა უნდათ ყველაფერს შემოძამია ცოდნა თუ არა მე რო ამ ხელა თევზი რო დავიჭირე, ხელის საშუალების გაშლის საშუალება არ მაქვს, მეტის თუ არა, უფრო დიდს გეტყობ. ყოჩაღ და ყოჩაღ მაგარი ხარ ძალიან რა. ვიძახი ახლა ხო მაგარი? სანადიროდ ვიყავიო, რო იძახი? ძაღლი სად გყავს? სად არის ძაღლი? ძაღლი უნდა მაგასა. ხო მომყვებოდა რა ვი. ჯეკა! რა ვი, სადა ხარ ბიჭო? არ არის ძაღლია ხო იცი, ეგეთი ხასიათი აქვთ მაგათა ზოგჯერა რო წავა, შეიძლება ერთი კვირა წავიდეს, ორი კვირა წავიდეს, საქმეებია, მაევლის, მაევლის ჭამია რა. შენ მამხედი ეგეთ ერთ წამი ამისვირი ეგ. შენ ძაღლი ყავს თუ ლოთი ზაურა და გეში? სად არის ერთი კვირა აბა ძაღლს რა უნდა რო ჯო, ზაურა უძახე და იცი რა მაგარია ჩემი ჯეკა. იმ დღესა სამი იხვი იყო იქა. მოფრინამ, აი რომ მოიფრინავდა რა. სამი. ხო, დავაჭეტე სამივე ჩამოვარდა ალაზანში. შეიცურდა და ერთ გამოყვანაზე გამაიყვანა სამივე. უეძახე ზაურა. შეხედე. ერთ გამოყვანაზე რანაირად გამაიყვანა მის სამივე. რანაირად? რანაირად და ჩვეულებრივ ერთი პირში ყამდა და მეორე იღლიაში აქეთ იქიდან და აი უკანა ფეხებზე მოიდიოდა. კაი საცირკო ნომერია. ხალხი იყო, ფულიც გადაიხადეს ბილეთები და. ერთი იხვი თევზები სულ ლაღუჩებს უკრავდნენ.